ბლიცი. ბატონებო, ასე ინება რასად როდის ღვთაებამ დღეს. სუპერ ბლიცი. ოთარ საბაშვილი დაასახელებს მოაზროვნეს, რომელიც მარტო დარჩება ტელემაყურებლის წინააღმდეგ სათამაშო. ბატონო წავყავთ, თქვენს მირჩევთ. მე დავტოვებდი გოგა დარიელაშვილს. მაშინ მას დავტოვებ გოგა დარიელაშვილს. ბატონო გოგა. დანარჩენმა გუნდმა გადაინაცვლა გონგის მიმდებარე ტერიტორიაზე. გოგა, შვიდად. ურადღება. გოგა დარიელაშვილის წინააღმდეგ ითამაშოს მირანდა გაბუნია, სტუდენტი თბილისიდან 1-1. ბატონო გოგა, ბოლო დროს ძალზე პოპულარულია ქალაქების ბრენდირება. შესაბამისად, დიზაინერები ხშირად ქმნიან ქალაქების ლოგოტიპებს. ბატონო გოგა, მე გაჩვენებთ ლოგოტიპს, თქვენ უნდა დაასახელოთ ქალაქი. ლოგოტიპი პირველი. სამხრეთ ნახევარსფეროს რომელ ქალაქს ეკუთვნის ეს ლოგოტიპი? დრო. სიდნეი. როგორ? სიდნეი. რატომ? გამოსახულია სიდნეის ცნობილი ოპერის შენობის თაღები. ეს სწორი პასუხი. ეკითხო მეორე. დასავლეთ ნახევარსფეროს რომელ ქალაქს ეკუთვნის ეს ლოგოტიპი? დრო. მოკლედ, ჩემი აზრით ეს არის ბოსტონი, როგორც გამოსახულია ჩაის. შევხედოთ მონიტორს. ეს არის ბოსტონი. 1063 წლის ბოსტონის ჩაის ხმა არის გამოსახული. ლოგოტიპი მესამე. აღმოსავლეთ ნახევარსფეროს რომელ ქალაქს ეკუთვნის ეს ლოგოტიპი? დრო. ბატონო გოგა, შევხედეთ კამერაში. მე შევხედეთ კამერაში. თუ მითხარით ქალაქის სახელწოდება. სიმართლე გითხრათ, ვერ ვხედავ რა არის გამოსახული ამ სურათზე. თქვენ დრო გაგყავთ, ხო? ყურადღება? სწორი პასუხი. ჩემი აზრით, ქალაქის სახელი არის ტოკიო. ტოკიო, მიღებულია. ყურადღება, სწორი პასუხი. ბატონო გოგა, რა არის გამოსახული? ზედხედი რისია? ალმათა? შევხედეთ მონიტორს კიდევ ერთხელ. ამ ქალაქს ეწოდება ალმათა. მესამე შეკითხვა აუღებელი ციხესიმაგრე აღმოჩნდა გოგა დარიელაშვილისთვის. ხოლო მირანდა გაბუნია თბილისიდან მიიღებს 500 ლარს, რომელიც მას დაერიცხება VTB ბანკის ვიზა ბარათზე. ანგარიში თანაბარია 5-5